და მე ქრისტიანი მართლმადიდებელი კაცი ვარ, ხო? სად იქადაგა ქრისტე მეც მითხარით და მეც მასწავლეთ, რომ თურმე შეიძლება, ანუ ქრისტე ქადაგებს, რომ 20 ადამიანმა ერთი უნდა გალახოს და წაქცეულს ურტყას და აწამოს. ეს სად იქადაგა, რომელ ეკლესიაში, რომელმა მართლმადიდებლობაში სად წერია ეგ? რო სადა მოიკითხეთ? ან ვაჟკაცობა და ქართველობაში სად წერია, რომ 20 კაცი ერთს ოცებს? ანუ ანწუხელიძეს როგორც ექცეოდა ოკუპანტი თავზე და კისერზე რო ახტებოდა, რო აწამებდნენ, ისე როგორ უნდა მოექცე ქართველი ქართველს, აი თქვენს ოპერატორს კისერზე რო დაახტა, ქალს რო ხელი დაარტყა. ეგ ამ ქუჩურში სად წერია? აი ჯერ ბიჭო, ქუჩა კი არა, კიდე გეუბნებით, სუსის ნასეთქები ხართ, არაფერი საერთო არ გაქვთ. იქაც შენიღბულები ხართ, რა ქვია, ქუჩაშიც მერე გამოდიხართ აღარ ნიგვები. თქვენ პრინციპში ბოდიში და არც ბოზები ხართ, არც კაი ბიჭები, არავინ არა ხართ ამ ქვეყანაზე. ყველაზე დიდი პარტია არის ეხლა საქართველო. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ როცა ამბობთ, რომ ივანიშვილი იძულებული გახდება კი არა ამ ხალხს, ამას მოიპოვებს ხალხი სხვანაირად არ გამოვა. ყველაფერი გააქრო, ყველაფერი გააუდაბურა და ხალხი იძულებული გახადა, რომ აი ეს რაც ხდება, ეხლა ეს ხდებოდეს. ამას აუცილებლად მოყვება შედეგი ყოველ მიზეზ გარეშე. ეს ბრძოლა უკვე მოგებულია ქართულ ხალხს, არ უნდა დავიღალოთ.